ქართული ოცნების ხელისუფლება არის კორუმპირებული ხელისუფლება. ქართული ოცნების ხელისუფლება აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ საქართველოს უსაფრთხოებას შეექმნას საფრთხე. იქიდან გამომდინარე, ქართული ოცნების ხელისუფლებამ დაიკავა მხარის პოზიცია კონფლიქტში, და ეს არ არის დასავლური მხარის და დასავლური და უკრაინის მხარე, ეს არის რუსეთის მხარე. შესაბამისად, საქართველოს ხელისუფლება განსაკუთრებით ახლა ამ მომენტში კამპანიის დროს ასევე ახორციელებს ტერორის და დაშინების კამპანიებს სხვადასხვა რაიონში. ვანში, ლანჩხუთში, ბოლნიში, გორში, განსაკუთრებით ისეთ რაიონებში, სადაც ისინი თვლიან, რომ რაღაცა მედიური სივრცე უფრო არის ჩაკეტილი. ქართულმა ოცნებამ გადაუხვია დემოკრატიის გზას. ქართულმა ოცნებამ და ბიძინა იმანიშვილმა, პირადად ბიძინა იმანიშვილმა, მიიტაცა საქართველოს კონსტიტუციური ინსტიტუტები, სასამართლო, მიიტაცა პროკურატურა, მიიტაცა პარლამენტი, მიიტაცებული არის საქართველოს მთავრობა. შესაბამისად, დღევანდელი მოცემულობა, ეს არის არადემოკრატიული გარემო. ამიტომ ყოველას მოვალეობა არის, ყოველას ვალდებულება არის და პირველ რიგში ქართველი ხალხის, რომ ეს ჩვენ შევცვალოთ 26 ოქტომბერს. მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენი პარტნიორები და ის სივრცე, დასავლური სივრცე, სადაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოსთვის არის უსაფრთხო გარემო განსაკუთრებით რუსული აგრესიისაგან, ამ ადამიანებისთვის საქართველო დღემდე არის დღის წესრიგში და ეს ადამიანები ხარში უდგანან საქართველოს, ქართულ მოსახლეობას, ქართულ ხალხს და ხარს უჭერენ დემოკრატიულ პროცესებს ამ ქვეყანაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხოლო დანარჩენი, მე ვფიქრობ, ველში გასაკეთებელი არის ჩვენი გასაკეთებელი. ჩვენ უნდა ვიაქტიუროთ, თითოეულმა ადამიანმა უნდა ვიაქტიუროს, ეს ადამიანები უნდა მოვიდნენ არჩევნებზე და მშვიდობიანად მოახდინოთ ამ ქვეყანაში ხელისუფლების ტრანსფორმაცია. მშვიდობიანად მოახდინოთ და არ მივცეთ ქართულ ოცნებას და ასევე, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობასაც, ისეთი პროვოკაციების საშუალება, რაც მშვიდობიანი დემოკრატიული პროცესებიდან გაგვიყვანს ჩვენ 26 ოქტომბრამდე და შემდგომ 26 ოქტომბრისაც შემდგომაც, როდესაც ეს ყველაფერი დამთავრდება. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ როგორც ჩვენი მოქალაქეები და ასევე საერთაშორისო პარტნიორები, ჩვენ დაგვეხმარონ არჩევნების დაცვაში. არჩევნების დაცვა არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და ჩვენ არჩევნები უნდა დავიცვათ. ამიტომ როდესაც ვრცელდება ასეთი პროვოკაციული განცხადებები, ჩვენი არაკეთილმოსურნე ოკუპანტი და მტერი სახელმწიფოს მხრიდან, ზუსტად აი ამ განცხადების შინაარსი არის ამ ქვეყნის არჩევნებში პირდაპირ ჩარევა. რუსეთი არ არის ჩვენი მეგობარი. შესაბამისად, ჩვენ არ გვჭირდება მათი რჩევა. ჩვენი მეგობრები არიან ამერიკელები, არიან ევროპელები. ჩვენ ვაპირებთ პოლიტიკურად ინტეგრაციას ევროპულ პოლიტიკურ სივრცეში. შესაბამისად, ამ ადამიანების მხრიდან საქართველოს მხარდაჭერა და საქართველოს დაცვა ასევე რუსული ზეგავლენისგან ჩვენთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, მაგრამ ცალსახად ვამბობ, გადაწყვეტილებები და ამ ქვეყანაში უნდა მიიღოს ქართველმა ხალხმა. ქართველმა ხალხმა უნდა განსაზღვროს ამ ქვეყნის მომავალი. ხოლო ის ადამიანები, ვინც ჩვენ მხარს გვიჭერენ, ამისთვის მადლობა და კარგი იქნება, თუ არ შეწყვიტავენ ამ ხარდაჭერას და გააკეთებენ ყველაფერს იმისთვის, რომ რუსეთი არ ჩაერიოს ამ ქვეყანაში არჩევნებს. მე
კითხვით, მე რას ვფიქრობ ნაციონალურ მოძრაობაზე და ასევე რას ვფიქრობ გენმოდიფიცირებულ, ხო, რას ვფიქრობ ქართული ოცნებაც და ნაციონალურ მოძრაობაც, ესენი არიან ქრონიკული მატყუარები. შესაბამისად, ნაციონალურ მოძრაობაც და ქართული ოცნებაც ძალიან გავს ერთმანეთს. ხშირ შემთხვევაში ძალიან გავს ქართული ოცნება ტყუილებში ნაციონალურ მოძრაობას. ამიტომ ეს ინფორმაცია არის მათი გაჟღერებული, შესაბამისად, მხოლოდ ეს კომენტარი შემიძლია გავაკეთო, რომ ჩემთვის ნაციონალურ მოძრაობა და ქართული ოცნება შორის დიდი განსხვავება აღარ არის, განსაკუთრებით როდესაც საუბარი, როდესაც საუბრობენ რაღაცა დაპირებებზე, ერთიც და მეორეც იტყუება. შესაბამისად, ეს არის ჩემი აზრი. ვერ გეტყვით ასეთ დაპირებებს, ზოგადად როგორც წესი, გაცემენ ხოლმე ინსტრუქტორები, რომლებიც აპირებენ ამ დახმარების გაწევას. ამიტომ ჩემთვის ოფიციალური წყარო ყოველთვის იქნება ევროსტრუქტურების ინფორმაცია და არა რაღაცა საარჩევნო კამპანიაში ჩართული რომელიმე განსაკუთრებით ისეთი ოპოზიციური პარტიის მარა სიტყვები, როგორიც არის ნაციონალური მოძრაობა. ეს არის ჩემი პასუხი. ქართული ოცნება გადაწყვიტა ამ პრობლემების მოგვარება იმ დროს, როდესაც დაიწყო არჩევნების პერიოდი. ქართული ოცნებისთვის ფასეულობები, სახელმწიფო ინსტიტუციები, ეს წარმოადგენს მეორე ხარისხოვანს, ეს არის რაღაც პოპულისტური კამპანიის ნაწილი. ჩვენი შეფასება არის მარტივი. ნებისმიერი პროპაგანდა არის მიუღებელი და განსაკუთრებით მიუღებელი არის ბავშვის ცნობიერებისკენ მიმართული პროპაგანდა. შესაბამისად, ნებისმიერი პროპაგანდას ჩვენ უნდა ვებრძოლოთ, რომ ამ პროპაგანდამ არ მოახდინოს მავლენაზე გავლენა, მაგრამ აქ ხაზი უნდა გაუსვათ, რომ ქართული ოცნებისთვის ეს არის მხოლოდ წინა საარჩევნო კამპანია. მათთვის არაფერი წმინდა არ არსებობს ამ ქვეყანაზე, გარდა ბიძინა ივანიშვილის ფულისა, კეთილდღეობისა და მისთვის ძალაუფლების შენარჩუნებისა. დანარჩენი საზოგადოებამ განსაზღვროს, რამდენად გულწრფელი არის ქართული ოცნება, როდესაც ესეთი თემებით გამოდის აი ამ პროცესში. მე საერთოდ ერთ რამეს გეტყვით, რომ ამერიკის სენატში განხილვაზე დასწრება შეუძლია ნებისმიერ ადამიანს. იმიტომ რომ ამერიკის კონგრესში, როდესაც ადამიანები შედიან, მათ არ ჭირდებათ განსაკუთრებული საშუალება. ამ ასეთ ხდომებზე დასწრება შეუძლია ყველას, მათ შორის მაგალითად ქართული ოცნების წარმომადგენლებს. ქართული ოცნებას ურჩევნია, თუ რაიმე გამბედაობა გააჩნიათ, ესეთ შეხვედრები როცა დაინიშნება, გააგზავნონ თავისი წარმომადგენლები და თუ რამე ვინმესთან რამე პრეტენზია, იქვე გაუკეთონ ოპონირება. ეს არის ჩვეულებრივი კომიტეტის ხდომა, როგორც ახლა თბილისში ხო დადიხართ ხოლმე კომიტეტის ხდომაზე. დასწრება თავისუფალია, სიტყვის აღება თავისუფალია, არავინ არავის არქვის არ ზღუდავს და თუ ესეთ რაღაცეებზე გული შეტკივა ქართულ ოცნებას, კეთილი ინებონ, მოპარული ფული ბევრი აქვთ, იყინონ ბილეთი, ჩაფრინდნენ ვაშინგტონში, კონკრეტულ სხდომას დაესწრონ და თუ რამე არ მოეწონებათ, იქვე შეეპასუხონ კონგრესმენებს, სენატორებს, დამსწრე ადამიანებს, რომლებიც გამოირჩევიან მაგალითად კრიტიკით. იქვე შეეპასუხონ, გიგაოს აქედან რაღაცა იმედის და თქვენი ეთერის სტუდიიდან პასუხს, იქვე ჩავიდნენ, იქვე გაცენ პასუხი. ეს იქნებოდა ყველაზე საინტერესო. რაც შეეხება ახლა კონკრეტულ ადამიანს, ხო გეუბნებით, ყველა შეუძლია ამ ასეთ ხდომებში მონაწილეობის მიღება. აბსოლუტურად ყველას, როგორც შეუძლიათ, ამიტომ ახლა ეს როგორ შევაფასოთ, ის ადამიანი იქ რატო არის? არის მოცემულობა უბრალოდ. ჩვენთან ეს არავინ არ პირ შეუთანხმებია. ჩვენთვის ეს, მაგრამ ქართულ ოცნებასთვის ეს საკითხები აწუხებს, რა ხო? ჩვენ ვხედავთ, რომ აწუხებს. ჩაფრინდნენ ან რაღაც თავისი ელჩი გაუშვანი, მივიდეს ელჩი, ბატონი დავით ზალკანიანი. რას აკეთებს? აი, რა არის დღის განრიგი დავით ზალკანიანის? ჩავიდეს, დაждდეს. გამოთქვას პრეტენზია, გამოთქვას წინააღმდეგობა, შევიდეს კამათში. ძალიან გონებრივი პროცესია, რატომაც არა. რაც მეც გამოვიყენებ საერთაშორისო ტრიბუნას საქართველოს საქმეებისთვის, მე ამაში ცუც ვერაფერს ვერ ხედავ. და ამ გონია, რომ თქვენ ხედავდეთ ამაში და ამის ცუც.
მე რასაც ველოდები არის ის, რომ ამ ქვეყნის მიმართ არ გაჩერდება ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერა. ჩვენ გვჭირდება ეს მხარდაჭერა მარტივი მიზეზის გამო. ჩვენ გვჭირდება უსაფრთხოება. უსაფრთხოებას ამ ქვეყანაში უზრუნველყოფს მხოლოდ დასავლეთთან პოლიტიკური ინტეგრაცია. პოლიტიკური ინტეგრაცია. დანარჩენი ყველაფერი, რომელიც აი ამ პროცესს ეწინააღმდეგება, არის რუსული ანტი სახელმწიფოებრივი და ჩვენი უსაფრთხოებისთვის დამაზიანებელი. და სამწუხაროდ ქართული ოცნება დგას აი ამ გზაზე, რომელიც ჩვენ უსაფრთხოებას აზიანებს. ქართული ოცნება არ არის ამ ქვეყანაში უსაფრთხოების გარანტი მას შემდგომ, რაც მათ დაიკავეს ამ კონფლიქტში მხარის პოზიცია. და ეს მხარე არის სამწუხაროდ ჩემი აზრით, ჩემი პირადი აზრით, რუსული მხარე. სანთად პასუხისგებლობის მოთხოვნის უფლება აქვს ოფიციალურ უწყებებს საქართველოში. და ეს ვინმე თუ ვინმე სამ ქვეყანაში საქართველოს მოქალაქის პასუხს მოთხოვს, ის აუცილებლად უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე. შესაბამისად ეს ჩვენი ექსკლუზიური უფლება არის და იმ პოლიტიკური პროცესის ექსკლუზიური უფლებაა, რომელიც 26 ოქტომბრიდან დაიწყება. დანარჩენი ჩვენ უბრალოდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ადამიანები ამ ქვეყანას თანაუგრძნობენ დემოკრატიულ პროცესებში. აი ამ ჩარჩოში თუ ჯდებიან, ეს აბსოლუტურად მისაღები არის. დანარჩენი უბრალოდ შეფასების საკითხი არის.